მოკლედ, ასეთ სიტუაცია არის, მივდივართ ახლა ნიკასთან, რომ უყუროთ Apple-ის პრეზენტაციას, სადაც უნდა გვანახონ iPhone 12. მე საქავარ სალა. ხო და დავი ნახოთ რა იქნება, რა მოხდება. რამდენად კარგი მოწყობილობა გამოვა? ები. განსხვავებით. ჯო, მე მგონია რომ განსხვავება იქნება ძალიან მინიმალური ყველაფერს შორის. აა, რა წესდარიგიც ეგ, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ები. არაფერი განსაკუთრებული, ტიპიური Apple-ი თავისი მარკეტინგით. არა, ლამაზი უნდა იყოს ეს დარიგი ყველაფერი. ასე რომ მოდი ნახოთ რა იქნება, წავედით. მე დღეში ხეფით. მოდი, მოდი, იწებო ბიჭო, ერთი წუთია დარჩა. Who cares? 1 წუთი დარჩა. მე და ამოდით ბიჭო, რა შემოგიშვით. თეი მეგობრებო. ცხრაზე ვკეტავთ კარებს. კაი. მოკლედ, ესე იგი, მოვედით ნიკასთან და რა შუბით ნიკა? ესე იგი, დღეს არის Apple-ის ივენთი, iPhone 12 უნდა წარადგინონ და ძალიან ძალიან მაგარი დღეა და კარჩე, ამ ყოველთვის დრო არ გვაქვს, ერთი წუთი არის უნდა დაჩენილი და ბახილები ჩაიცვი. Oh my god, იქვია რომ ცო არ გიშობთ. Holy shit. ბახილები ჩა. ერთი ხელით გეჭიროს და მეორე შანსი. ჩაიც, ჩაიც, ჩაიც. ერთი შენ ერთი მე. არა, შენ ჩაიც. არა, შენ ჩაიც. ჩაიც. აი, როგორ ხარ? შენ? კაი, ისა, ხელები დავიბანოთ. და შევიდეთ. მოდი, ხელები დავიბანოთ და ოფიქსიროთ. მოდი. ჰა? მოდი. აა, შენ თუ გეო, შენ თუ იცი, დაი Xbox-ი ბოლო-ბოლო, აზრი არ ვარ, მე რა ვიცი, რა აზრი აქვს ამას. იცი დაი კლიმენტი რო უმემი და რაც. შემოტრიალებული დადგი. იქა იმას უკვე. აი, დიდი ფლეშკა გააქვს. ჯერ ფანი იქნება, როგორ არა. Now let's talk about iPhone. მარტო შენ გაგიხარ. ალტა სუხარი, ალტა სუხარი. Today we're bringing 5G to iPhone. A huge moment. სიტუაცია როცა საქართველოში ხარ? საქართველოში ვარ. ტიპებმა 2016 აღმოაჩინეს, ხო? ბიჭო, ანუ ესე ვარ, ყველაზე კარგ პროდუქტებს ქმნიან 20 წლის შემდეგ, ოღონდ. And 5G is the most exciting step yet. აუ, შო მაგარი თუ ტელეფონი იქნება თუ 5G ყველაზე exciting რაღაცაა. So now I'd like to show you the very first iPhone with 5G. ნიკა არის ოთახში ერთადერთი ადამიანი, ვისაც გაუხარდა. მოკლედ, ეხლა თქვენს რომ იმის გამო რომ შევამციროთო ყველანაირი გარემოს დაზიანებაო, ყველანაირი ყუთიდან ამოიღეს ყველანაირი აქსესუარები და ყიდიან სარიალ ტელეფონს. ბიჭო, ყურსაშმენი რო აღარ გაქვს ტელეფონთან ერთად? ბიჭო, რა თქმა უნდა. ანუ პრემიუმ ტელეფონს ყიდულო. და ჩარჯერი რო არ გაქვს. რაში შევაერთო? უკან გავირჭო და ვირბინო კაბელი ფლა. This is an unprecedented leap forward for iPhone. There is simply nothing like iPhone 12. Back to you. ანუ მთელი საქართველო როგორც აკეთებს შენ ეგ კიდე საქართველოში ეგრეა და ბებიებს ძროხებს აკეთებენ და ისე იხდება. თუ რას უნდა გავეკეთე? მე მეტი ეხლაც ვარ უხსენებიათ მაგაზე გადაავო. ბიჭო, კაი, მოდი უცებ შეფასება გავაკეთოთ ერთი რა იმით. ანუ 5G-ს მარჩივნა 120 Hz-ი ქონოდა. პატარა 12 მოვეწონა მხოლოდ. ძალიან ცუდია რომ პროები დაყვეს კატეგორიებად. ანუ შენ რადგან პატარა ზომის მარტონს ყიდულობ, სულ ყიდულობ ფაქტიურად. მე ვერ გავიგე 5G აქვს თუ არა აქვს. 120 Hz-ი მინდოდა. არა, არა. და გადასვლა მინდოდა. მე თვალზე დააფიქსირე, გააძვირე, სემი აქვს თვალზე. ასო სერცე გადაგვაგდეს.
ანალოგიურად 120 Hz მინდოდა მაგრამ 120 Hz 11 ჩებს 11 ჩებს ენდოსი თორმეტი სტოვაზროა იყო ანუ ყველა პროსეკტის და რავი არ გაიყიდა 12 ჩემეზე ანუ მე მაქვს 11 პრო და არ გამოწვი არანაირი გაჩერჯერობით вообще როკი აა ვაპირებ კი პროს ხიდვას პროსაც ვიყიდი პრო მაქსაც ვიყიდი მოვიყიდი კიდევ მე იმას ვიტყვი რომ ბიჭო ვეღარი ფიქრებს ვეღარავინ რაღაც ინოვაციას და ერთ და იგივე პროდუქტს ვტენიან უბრალოდ სხვადასხვა შეფუთვაში და that sucks ხო მაგრამ ანუ ზოგადად გვიწევს ხო მაგრამ აი თუნდაც 2 წლის წინანდელი iPhone 10s Max-ი მაქვს ბაზარი არაა გამოვიყენებდი თუ კი ბატარეა არ დაცემოდა 85%-ზე ანუ ბატარეა ზოგადად ისეთი რამე ანუ ხდება რა ყველა ვარიანტი უნდა გამოცვალოს ტელეფონი ანუ სხვა გამოსავალი არ არის ბიჭო ბარემ აქ ვარ ყველანი ხო და ვისა ტელეფონები გქონდა? 10s Max ნიკა. აა, ეს შენ 9 Pro. 9 Pro. ეს თავისი Pro Max-იც. ეს დღეს კიდის პროსტა და მოიწევს. არ არის. მე დავმალავ. ეს თუცი რა, თქო ჩემი არა ჩამიდეს მაგრამ. შენ 10 არის შენ? აა. დიდი იმედი მქონდა რომ შევწვიგი წელს, მაგრამ რა, iPhone-ზე გადადეი. შენ საბოლოო თემაზე ჯერეს მაგრამ ამაზე გადავდი ვარ. აჰა. კიდე მაკი ტრახტება. მაკაც პრო თუ მაქსი? აა, პრო 11 არის, აქ პრო მაქსი იყო და შენ OnePlus. ოკეი, ჩვენი ერი. მე მარტო მე რა Samsung-ის კაცი? OnePlus. მე უთათი. არა, იმ გიორგის. გიორგას ესაც არის. არა, ESOS-ის აქ იმას. ა, ეს ამისი ესაცები არის თულება კაცებს გადააგებს 15 საათში. ვის მიყიდე ხა გაფიჭებული ესოცი თქვი? არა ვიცი. ჯერ ვერავინ ხო? ჯერ ვერ ფსოლოდები სხერფს. ერთხელაში იმეისე მიწერენ ერთხელაში. არა, რა. უეჩველ კომენტებში დაწერენ ემიძარა. კაროჩე, ყველა ელექტრო მაღაზიის, ანუ ელექტრონიკის მაღაზიის ორი ინტერი ვიცოდეთ. მაღაზიაში თუ შემოდიან არაფერი არ მიკითხოთ. ნახევარშაჩი აღმოჩნდება ისე მაიმატოს. კონდეი ვიკითხე. როი მოდები თუ მაინც ვერ გამოგდის. იმ ხელები კაცთან დაიმალები. გამოვიდა ივენთი ეს. კეი ძალიან მაგარი ივენთი იყო ჩემი. მარტო შენ ამ მაგარი. ანუ 5G გამიხარ თქო მაგარი. აა 5G. აა მე იმას ვფიქრობ რომ სავარაუდოდ გაიყიდება Pro Max-ები ყველაზე მეტად და ხოდო mini. იმიტომ რომ შუაში ხოლმე რაღაც ყოველთვის ეგრე არის. 12 მგონია რომ ჩავა. აა minis кайფასი აქვს 12. პროსტა პრო დაიჩაგრება. ანუ 500 ლარის ხაობაში მე მგონია რომ მაინც რო გაიყიდება. ბიჭო, პროსტა პრო არ ამგონია რომ გაიყიდოს და ჩვენთან 500 ლარის ხაობა არ იქნება, იქნება მინიმუმ 800-დან 1000 ლარამდე ხაობა, მაგაში ნუ დავრე კონდა გეთქვით. აა ესე იგი ჯერჯერობით 11 პროსტა ვითხრევ და მერე 11 პრო მაქს. პრო მაქსი? კი. ნუ საბოლოოდ 11 პრო მაქსზე დავჭერ. 11-ზე? თუ 12? 12. მაქსი მოეწოდი, არ მიქარო. ანუ ის აგვიანო. აგვიანებს აი ამას მერე გაგიდი და ისე უკასწრო და ვინ ამოხსენია ნიკას ისეთი სახე აქვს ახლა რომ Sed Music-ი უნდა დავადო პროსტა ერთადერთი რაც გვესწრო ლაშას რომელმაც პროექტორი გვათხოვა. ვან მარტენგი არის, ხო? ვან მარტენგი არის. იქი წლამდე თუ გამიძლებს ამაზე შევრჩები რა. ერთი ეგ დამრჩენია. ვისაც ხოთ? სახლებში. იდეაში. როგორ არის? ისაა ყველაზე კარგი selfish კამერის ტელეფონი ისაა. მე ისაც ბიჭდა პიქსელი არ გვაქვს. აა და იმით რომ გადავიღოთ და სტაილს. აა შეიძლება კი. აა ჯობი. აი selfie არ გადაიღო Samsung-ის. Samsung-ის selfie გამორიც. Selfie ვინ გითხრა კაცო? Selfie არა, მოატრიალებ. მოატრიალებ და სტაილსით თხრი. შენ უნდა იყოდე ბოლოს რა რევიუ გააკეთე გამახსენე? 20 ultra. მერე მაგას სტაილსი აქვს. ვიცი მერე. მერე ეგრე აკეთებ რევიუებს ბიჭო? არ მეოსება. ისე ზოგადად გაას. რამდენ ხანში აღმოაჩენს Apple იმას რომ შეუძლია touch-ID ეკრანქვეშ. რამ იგია შეიძლება პანდემიის პერიოდი რო არის რა? ყველა მასკებით რო დადის. და Face ID როგორ მუშაობს? რა
ხო, აი მაგას ვამბ, რატო არ სვავენ მაგას? ეხავს ახლა ეგრო ხო? ხო, ხო, იმიტომ რომ სწორია. ნახევარკუნძული ის არის. მე 10 პლუსით ვიღებ selfish და ეს ფენის დახმარებით. ლამა. ესე იგი, ახლა გვჭირდება ზუმერი, ახლა გვჭირდება alt. და აი პლუსი და electronics-ი და შესაბამისად selfish ვიღებ ერთად. და ვინც არ იცით, კი მეგობრები ვართ, ძალიან ბევრი წერთ რომ რა ქვია, ის უკეთეს ვიდეოები. ვერ გიტა. ეს უკეთეს ვიდეოებს აკეთებს. ეს აქედან მომბაძეთ, მიბაძეთ, გადაიღეთ. ზუმერი ერთმანეთი და ეს რეალურად ხო? არა, კოვიდის დროსაც ერთმანეთს ვეხუტებით ხოლმე რა. მეტი არა. ეს გამოაჩინე ماشي, ვარეო. კი და ეს უსაფრთხოების წესებს ვიცავთ. იმის გარდა. ზუმერისთვის აღარ დაგვი. ზუმერი არც ისე ამჩემ კოვიდი გაუჩნდა. შეიძლება თქვა ის. აა, კონდა? ყველა ფერუკი დიე გამოჩნდა.